NATO ștabinăși gaimărta, NATO Sakartvelos komisiis hdoma, politicuri comitetis parglepsi, sadat kanhilulik na Sakartvelos tavdatsis sistema și mim dinare reformebi, ჩვენ განვიხილეთ ის პროგრესი, რომელიც საქართველომ მიაღწია ბოლო პერიოდის განმავლობაში საქართველოს თავდაცვის ტრანსფორმაციის პროცესში, ასევე განხილული იქნა ნატო საქართველოს თანამშრომლობა, არსებული ეტაპი და სამომავლო გეგმები. Როგორც ორ მხრივ შეხვედრებზე, რომელიც ნატო შტაბინაში იქნა განმართული, ასევე ნატო საქართველოს კომისიის ხდომის ფარგლებში, ცალსახად დადებითად შეფასდა საქართველოს თავდაცვის პროცესში მიღწეული პროგრესი, ის თავსებადობა, რომელიც საქართველოს შეერაღებულ ძალებს დღეს გააჩნია ალიანსის ძალებთან. Სწორედ აღნიშნული დადებითი შეფასება დაედება საფუძვლად იმ შეფასების დოკუმენტს, რომელიც უახლოეს პერიოდში იქნება მომზადებული ნატო საერთაშორისო სამსახურის მიერ, რომელიც მიეწოდება ჩრდილოატლანტიკური საბჭოს წევრებს, რათა მომზადდეს შესაბამისი გადაწყვეტილებები უელსის სამიტისთვის.